მოგვიახლოვდა ჩვენი დიდი დღესასწაული ხსენება წმინდათა 100,000-თა ქართველთა მოწამეთა. ასეთი მოვლენა, ასეთი რიცხვი მოწამეთა არ ყოფილა არც ერთ ქვეყანაში. მეტეხის ხიდზე შესრულებული იქნება საზეიმო პარაკლისი. მტკვარში ჩავყრით ყვავილებს, გვირგვინს და ამით პატივს მივაგებთ ჩვენ წინაპრებს. შეგვეწიოს იმათი ლოცვა, კურთხევა ჩვენ და მთელ საქართველოს. ამინ. კვირას 13 ნოემბერს 13 საათზე სასტუმრო რედისონ ივერიასთან მიმდებარე ტერიტორიაზე ვიკრიბებით, რათა ყველანი ერთად გავემართოთ მეტეხის ხიდისკენ, სადაც სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქი ილია მეორე გადაიხდის საზეიმო პარაკლისს. ჩვენი ვალია პატივი მივაგოთ ჩვენს დიდებულ წინაპრებს. მუდამ გვახსოვდეს ეს დღე და განსაკუთრებულად აღვნიშნოთ იგი.